Samsung-ი ამ არაჩვეულებრივ მომხიბლელ მოწყობილობას ტაპეს უშვებს ორი სხვადასხვა ზომით. დიდი ძმა უკვე გაგაცანით. ახლა მის მომცრო მოდელსაც გავეცნოთ. ახალი პლანშეტი Samsung Galaxy Tab S8.4 უკვე ტრადიციული ტაპ ხაზის გაუმჯობესებული ვერსიაა. დისპლეი უდავოდ პლანშეტის ყველაზე ძლიერი მხარეა. Samsung Galaxy S8-დან დაწყებული ფრაზა Super AMOLED ამაყაჯღერს. ეს დისპლეები განსხვავდებიან კონკურენტებისაგან ზოგჯერ არარეალური, თუმცა საოცრად ინტენსიური ფერების მქონე სურათით. 8.4 ინჩი დიაგონალური დისპლეის აქვს 1600x2560 პიქსელზე გარჩევადობა. სურათის ხარისხი იმდენად კარგია, რომ პორტრეტული ფოტოს დათვალიერებისაც იქნება შეგრძნება, რომ თითქოს თქვენ კი არ უყურებთ დისპლეის, არამედ ობიექტი გიყურებთ მოწყობილობის ეკრანიდან. ასეთი გაფართოებით ფილმები Full HD ხარისხში გამოიყურება დამაკმაყოფილებლად. ხოლო წიგნების კითხვა და ქსელში საათობით მოგზაურობა არ შეუქმნის თვალებს დისკომფორტს. Samsung Galaxy Tab S-ის გარეგნობა არის მისი მეორე ძლიერი მხარე. პლანშეტის კორპუსი შესრულებულია ერთიან დიზაინში Samsung Galaxy S5-თან. ეს არის განსხვავებული პლასმასი. შესახებად სასიამოვნო, არ სრიალებს და გავს ხავერც. პლანშეტი მუშაობს Android 4.4 სისტემაზე ბოლო თაობის საფირმო გარსით TouchWiz. გაყიდვაში იქნება პლანშეტის ორი მოდიფიკაცია, რომლებიც განსხვავდება ჩიპსეტით. ჩვენ შემთხვევაში გამოიყენება საკუთარი პლატფორმა Samsung Exynos Octa 5420 ტექნოლოგიით. Big Little გამოიყენება ორი 4-ბირთვიანი პროცესორი, ერთი Cortex-A7 1.3 GHz სიხშირით, მეორე Cortex-A15 1.9 GHz სიხშირით. გრაფიკას უზრუნველყოფს Mali-T 628. ოპერატიული მეხსიერების მოცულობა 3 GB. შიდა მეხსიერების მოცულობა დამოკიდებულია ვერსიაზე 16 ან 32 GB. აქვს მეხსიერების ბარათის მხარდაჭერა 128 GB-მდე მოცულობით. პლანშეტში ჩაშენებულია ბატარეა 4900 mAh-ის მოცულობით. მაგალითად, კითხვის რეჟიმში პლანშეტი დაჯდა 12 საათსა და 18 წუთში. HD ვიდეოს ყურების რეჟიმში მოწყობილობა მიმუშავა 11 საათი და 3 წუთი. ყოველდღიური გამოყენებისას შეგიძლიათ ივარაუდოთ ავტონომიური მუშაობის 4-5 დღე. გამოყენების ინტენსიურობიდან გამომდინარე, მობილური ინტერნეტის გამოყენებისას 2-3 დღე. პლანშეტს გააჩნია ძირითადი 8 მეგაპიქსელიანი კამერა ავტოფოკუსითა და LED განათებით. ფრონტალური კამერა 2.1 მეგაპიქსელი. პლანშეტის მეშვეობით შეგიძლიათ უპრობლემოდ ტექსტისა თუ პეიზაჟის გადაღება, მაგრამ გასათვალისწინებელია, რომ ეს არც ფოტოაპარატია და არც ტოპ smartphone-ი კარგი კამერით. ამიტომ მისგან საოცრებას არ უნდა ველოდოთ. ამ პლანშეტში, ისევე როგორც Galaxy S5-ში, დაყენებულია თითის ანაბეჭდის სკანერი. მისი მეშვეობით ეკრანის განბლოკვისთვის საკმარისია თითის გასმა ეკრანზე ზევიდან ქვევით. Samsung-ს შესანიშნავი დიდი ფლაგმანური პლანშეტი გამოუვიდა. პლუსებიდან აღსანიშნავია მისი დისპლეი Super AMOLED მატრიცით და უმაღლესი გარჩევადობით. ასეთი დისპლეით პლანშეტების გამოჩენას ბრენდის ფანები დიდხანს ელოდნენ. პლანშეტის მეორე ღირსება Tab S8.4 საგრძნობლად თხელი და მსუბუქია და ბოლო უპირატესობა ვიდეოს ყურების რეჟიმში ხანგრძლივი მუშაობის შესაძლებლობა და კომფორტი. სერიალების მოყვარულთათვის ერთ-ერთი საუკეთესო პლანშეტია.